Batumi donorta meotxe saertashorisho konferentsias masp'indzlobs shekhvedris monatsilebi aqaris mtavrobis strategiul mimrtulebebze ganxortselebul da dagegmiu proektebze mschelobn. Shekhvedraze uke ganixile soplis meurneobis jandatsvis ganitlebisa da turizmis mimrtulebit donorta mkhardaqerit ganxortselebuli proektebi. Konferentsiashi monatsile saertashorisho partnerobma aqarashi matmir dafinansebuli proektebi tsarmatebulat sheaphases. Chven Batumis qlis sakartvelos gaertianebuli tsqalmomaragebis kompaniastan gaertianebis saketxit zaminteresdit. Germanis ganvitarebis და რეკონსტრუქციის ბანკის წარმომადგენლის შეფასებით, კომპანიების შერწყმის საკითხი ჯერ გადაწყვეტილი არ არის, თუმცა გაერთიანების შემთხვევაში მათ მიერ დაფინანსებული პროექტების განხორციელება აჭარაში შესაძლოა შეფერხდეს. ბათუმის მერი კი ირწმუნება, რომ ბათუმისწყალი დარჩება მუნიციპალურ შეფესად და ინფრასტრუქტურული პროექტები დაუპოკოლებლად განხორციელდება. დონორების მიერ დანახული ის პრიორიტეტები, რაც ჩვენს ხელისუფლებას, საჭირო საავტომობილო სწავლებას გააჩნია სხვადასხვა მიმართულებით, არის იმის საწინდანო, რომ დონორებმა თავისი პროგრამის ფარგლებში მონაწილეობა მიიღონ ჩვენს პროექტებში. ძალიან დიდი ინტერესი არის დონორების მხრიდან ჩვენს რეგიონზე და იმ პრობლემების მოგვარებაზე რეალურად, რაც გაგვაჩნია რეგიონში, რაც შეეხება ინვესტიციების მიმართულებას. მოგეხსენებათ, როდესაც ესეთი მსხვილი დონორები თანამშრომლობენ რეგიონთან, ეს არის იმის ამადასტურებელი, რომ რეგიონს და ქვეყანას აქვს ეკონომიკური კურსი აღებული იმ მიმართულებით, რომელიც ძალიან საინტერესო არის უცხოური ინვესტორებისთვის. აჭარა არის შესანიშნავი ადგილი, სადაც ეკონომიკა სწრაფად ვითარდება და ცვლილებები თვალშისაცემია. წლების განმავლობაში გაეროს განვითარების პროგრამას საკუთარი წვლილი შეაქვს დემოკრატიული რეფორმების გატარებისა და რეგიონის ეკონომიკის განვითარებაში. ჩვენი მიზანია ეკონომიკის ზრდა მოქალაქეების ცხოვრების დონის გაუმჯობესებაზე აისახოს.